წინარჩუნებს და ისევ აქეთ აკიშეტევის მარჯვენა ფლანგზე გრძელდება იერიში. ოკეი. ისევ კარგავენ ჩემთვისაც. ისევ კარგავენ. აშკარაა ის რომ გაუგაცირული ბოჭები და აკეთებს კიდეც. აქ თითქმის გაგუძვა, თუმცა ხმალაძემ მოახერხა შებოჭვა მათი ვარდნარი. მაგრამ და წავართვით მთელ მიწაზე ისევ კარგად თამაშობენ. თამაში ფუარცდები ან გადახურაში ვერ დავინახე, მაგრამ ფუარცდები ლატუ უნდა იყოს. ხელდახელ გვიტევენ აქ შარიკაძეს და კაჭარავაზე. ეს უნომრო მოთამაშე, რომელმაც თავის გუნდოს კარგი ბოჭვა მოყვა ჩვენი მოთამაშეების მხრიდან და გაიშალა ბურთი უკვე საპირისპირო ფლანგზე აქვს ერთ-ერთ კაჭარავა ისევ ბურთზე და ძალიან კარგია ისევ კაჭარავა შარიკაძის დუეტი. შარიკაძემ გააკეთა ურთულესი ბოჭვა ნახტომში. არ მიცა მოწინააღმდეგეს გაქცევის საშუალება. პირველი ბურთთან იყო კაჭარავა და დაჯარი მოკიდეს ტონგელები. კარში ძალიან რთული იქნება ამ პოზიციიდან დარჩა.